პარლამენტში გამივალის გადაწყვეტილება და გავუსვათ. და ავაგოთ აქ play. ეს სადაა? Left გვერდში. აი. აქ. ეგ როგორ ააგე? ანუ აი აქ create tab-ში, სტანდარტ პრიმიტივში, აი box-ი და რაღაცები სადაც არის, აქ არის play. და ეს play-ი ავაგოთ. მადლობა თათია. ნახეთ, ხო? კი. და ეს სეგმენტები იყოს ერთი ერთზე. ანუ არ მინდა რა სეგმენტები. ორი სანტიმეტრი იქნება. ერთი ერთზე. ეს არის modify. ეს არის ესა? Modify-ში არის სეგმენტების მითითება და ზომების. ხო და ანუ შევეცადოთ, რომ plane იყოს აი ესეთი ფორმის, რომ რეფერენსად დავადოთ რა, ანუ ცოტა უნდა იყოს ეს გრძელი. დაახლოებით ეს. ზომას მერე დავაკორექტირებთ აგების მერე. აი დაახლოებით ესეთი მართკუთხა ზომის plane რო ავაღოთ. ერთი ერთზე აქვს სეგმენტები. ავაგოთ ხო ყველა? ერთი ერთი სეგმენტი და ზომები რა ზომებს მერე დავაკორექტირებთ. ნუ ეხლა მაქვს, კაი, გეტყვით ზომებს 360. არა, ერთი ერთი. 250. 360. ხო, 250-ზე მაქვს ეხლა და მერე დავაკორექტირებთ მაგიდას რო ავაგებთ. და ანუ ესე უნდა გამოიყურებოდეს ჩვენი πλეინი რა. შემდეგ M, ანუ M გილაკით გადახვალთ მატერიალებში. და ესეთ გრაფას გინდეთ ხო ყველას? არა. ჯერ ხო, სანამ ამას ვიზამთ, ეს არის render setup-ი რა. რენდერინგის სეტინგი არის ეს. აქ შევდივართ, დავაცოთ ამას. და აქ render რო წერია, Arnold-ის მაგივრად ავირჩიოთ Corona. რა ავირჩიოთ? კორონა. Corona. აუ, ნახეთ? კი. აი იმაში რენდერ ანუ render setting-ებს მერე კარგად აგიხსნით და ანუ აქ არის რა გაფართოებაზე არენდერებ, რა ძრავზე არენდერებ და სხვა რაღაცები რა. ეს როგორ ავამოძრავოთ? მერე გავიგებთ, როცა რენდერინგზე გადავალთ. ეს როგორ აძლევს ზომებს? კაი, შევცვალეთ ხო ყველა კორონაზე ეს Arnold. ეხლა M-ს რო დავაჭერ, უნდა ამოგვიდგოს ესეთი მატერიალების სლოტი. გვიგდებს ამას? აა, ჩემთან რაღაც ფონზე რა ამოაგდო. რა პრობლემური ბავშვები ხართ რა? თქვენ გამწყენდი შა? კი. ჩემთან არ ჩემთან არ. მოდი მანამდე ამოწევინე. ანუ კორონაზე შეცვალე და არ გაიჩა? გაიჩა? კი, შენთანაც გაიჩა. კორონა არ კორონა არ აქვს. ახლა გაინტერესებთ. მადლობა. გამნახეს უკვე. გადავიდე კორონაზე. ისევ ავირჩიოთ კორონა? თუ ჯერ გავამოძრავოთ? ლაპე. ხო. კაი, გავხსნათ ისევ. წავიდე მაქვს თავი. ეგრე ჩავნაცვალი სახით არ მიჩვენებს მე. არა, უშუალოდ არ. გავხსენით, წავიდე მაქვს ისევ. კაი, ისევ ავაგოთ left viewport-ში plane-ი. ეს რაღაცეები შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას დაალაგოთ, სადაც უნდა გხარდებათ. Plane-ი ავიღოთ ისევ, მართკუთხა. სეგმენტები ისევ ერთ ერთზე გავუკეთებთ.